2009 წელს კულტურის ცენტრ მუზაში ხდება იდეის პრეზენტაცია. 8 მაისი გამოცხადდა კინო და ტელეოპერატორების დღეს. ამის საფუძველზე დაარსდა კინო და ტელეოპერატორების საერთაშორისო ფესტივალი ოქროს თვალი. იდეის განხორციელება საფუძველი ჩაუყარა კომპანია ინდენტმა, დაარსებულმა 2005 წელს და მაუწყებელმა სამაუწყებლო და საკომუნიკაციო სფეროში. იქმნება საორგანიზაციო ჯგუფი და იწყება მოლაპარაკება სხვადასხვა კომპანიებთან თანამშრომლობისათვის. საორგანიზაციო ჯგუფი კარგად მუშაობს და შედეგით სახეზეა. 2009 წლის 20-23 ოქტომბერს ტარდება ფესტივალი. პირველი საერთაშორისო კინო და ტელეოპერატორების ფესტივალი და თანაც ასეთი ორგანიზებული. ერთი საღამო ფესტივალის ფარგლებში ეძღვნება პირველ ქართველ ოპერატორ საქართველოში ალექსანდრე დიღმელოვს. ეწყობა მისი ფოტოების გამოფენა და ხდება ფილმების ჩვენება კინოთეატრ ამირანის მცირე დარბაზში. ოპერატორებს დიდი არჩევანი აქვთ. 8 ნომინაციაში შეუძლიათ წარადგინონ თავიანთი ნამუშევრები. ეს ნომინაციები კი მრავალფეროვანია. საუკეთესო ორიგინალური კადრი, საუკეთესო ვიდეო ჩანახატი, საუკეთესო სიუჟეტი, სარისკო კადრი, საუკეთესო კინოოპერატორული ნამუშევარი, საუკეთესო ტელეოპერატორული ნამუშევარი და მთავარი, ყველა ოპერატორისათვის საოცნებო გრან-პრი, ოქროს თვალი.